ძალიან ცუდი ისავარ რა ქვია კაცი. არ ვიცი ტირილი. მედიასთან კი კაცო, ეგ ეხა მოსული ამბავია. ისვამე შეკითხვას და ეხა რო არ გამოჩნდეს რო შენ არ გახსოვს და რაღაცას დააბრეხვე ფიტყვი რა. მივიღე მაშინ 100 მანეთი ხელფასი და ვიყიდე ვრანგლერი ჯინსები. ბოლოს ვიტირე მამაჩემი რო გარდაიცვალა, როცა ვაპატიოს ნებდით მაშინ. ახალი თაობისთვის შეიძლება ეს მისაღებიყო, ჩემი თაობისთვის ცოტა დამთრგუნველია. იშვიათად მომდის ესეთი წამოფრგინება თავში, პრაქტიკულად მედალი წამართვეს, იმიტომ რომ პატრონი არ ყავდა ბჭალებში.